საქართველოს კუდოისთან ნაკრებმა წარმატებითი ასპარეზა ბულგარეთში მსოფლიო თასზე 18 медали მოიპოვეს ახალგაზრდა ქართველმა კუდოისტებმა შეძლეს კონკრეტულ შეჯიბრებებში გამარჯვების მოპოვება 8 ოქროს медали 5 ვერცხლი 5 ბრინჯაო და გუნდური მეორე ადგილი არის საქართველოს ნაკრების მიღწევა საქართველოსთან შეჯიბრებში 24-მა კუდოისტმა მიიღო მონაწილეობა და აქედან 18-მა აიღო медали 13 წლამდელთა შორის ფინალური დაპირისპირება მიშიკო კეზუასა და ილია ახალაიას შორის გაიმართა გამარჯვებული კეზუა გახდა ასევე გამორჩეული იყო ქართველი ქალი კუდოისტის გამარჯვება რომელმაც მოახერხა ოქროს მედლის მოპოვება თამუნა ნაზღაიძემ შეძლო ძალიან დაძაბულ ფინალურ შეხვედრაში დაამარცხა მეტოქე და მოიპოვა ოქროს медали ოქროს მედლების მოპოვება ასევე შეძლეს ვასილ დვალაძემ თორნიკე კურტანიძემ გიორგი ხარატიშვილმა საბა მაკაცარიამ გამორჩეული დაპირისპირებები ჰქონდათ ასევე ალექსი ჯიქიას კუკა ხუბუტიას მიშიკო კეზუას ლუკა ნასარიძეს ნიკოლოს აბანაძეს ლევან არახამიას ბექათორიას ილია ახალაიას გიორგი ჯვანიას ლუკა აჯბას დუტა გაბელიას საბა მარკელიას და ანჯელა მომცემლიძეს რომელმაც შეძლეს საქართველოსთვის მნიშვნელოვანი წარმატებების მოპოვება მივიღე მონაწილეობა კოდა საერთაშორისო ტურნირზე. მოგებით დავასრულე ეს ტურნირი, ვასახელე საქართველოს, ვასახელე ჩემი დმანისი და კოდას ფედერაცია. პირველად მივიღე მონაწილეობა მსოფლიო თასზე და ძალიან დიდი კონკურენციის მიუხედავად მოვახერხე პირველი ადგილის დაკავება. მინდა ეს გამარჯვება მიუძღვნა ჩემ ქვეყანას და ჩემს კუთხეს რაჭას. ღონისძიება იყო ძალიან მასშტაბური, მონაწილეობდა 30-მდე ქვეყანა. იყო ძალიან დიდი კონკურენცია და ჩვენ კმაყოფილი ვართ შედეგებით. რაც გეგმებში ქონდა მაქსიმალურად შევეცადეთ რომ შეგვესრულებინა. ამ შედეგით ულოცავ ჩვენ პრეზიდენტ დავით ხანხუთაშვილს, რომელიც მხარდაჭერით ვარ და მადლობა მინდა მთლიან გუნდს გადაუხადო.